реалист туралы школы старого генерального кибатал. საქართველოს დამსახურებული მხატვარი არჩილ ჩოგოვაძე მეუღლესთან ერთად გამოფენის გახსნაზე ჩქარობს. თუმცა ამ შენობაში შესვლისთანავე მხატვრის ინტერესის გარდა ყოველთვის სხვა, უფრო მშობლიური გრძნობა ეუფლება. წლების წინ სწორედ მან დააარსა ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეა და აქაურობის პირველი ხელმძღვანელი იყო. რომ მოვიდივარ, ესე იგი უძეს სიხარული მაქვს, იმის რომ აი ასეთ მეც მივიღე მონაწილეობა ამ დიდ საშვილიშვილო საქმეში, რომელთაც დღეს ამაყობს ქუთაისი და საქართველოს ემოყოს ისეთი ნამუშევრები აქ ამოყრილი. ყველაფერი კი გასულ საუკუნეში დაიწყო. 1925 წელი, ქუთაისი. ოთხი წელი გავიდა იმ დღიდან, როდესაც სერგო ორჯონიკიძე იოსებ სტალინს ატყობინებდა. ჯორდანიას მთავრობა განდევნილია ქუთაისიდან. გუშინდილიდან ქუთაისის თავზე ფრიალებს საბჭოთა ხელისუფლების წითელი დროშა. სწორედ ამ წითელი დროშით ხელში ქართველმა კომუნისტებმა სობოროს მოედანზე ალექსანდრე ნეველის საკათედრო ტაძრის გუმბათიდან ბრინჯაოს ჯვარი ჩამოხსნეს. ეკლესიის ამბიონი ბელადის ძეგლის პოსტამენტად გადააკეთეს. 1925 წლის 7 მარტს ქუთაისში საბჭოთა კავშირის ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ კალინინი ფილიპე მახარაძის თანხლებით ჩამოდის. კალინინი ადგილობრივ მუშებს, გლეხებს და ინტელიგენციას ხვდება. ამავე წლის 25 აგვისტოს ქუთაისში ჩვეულებრივი მოსამსახურის ივანე ჩოგოვაძის ოჯახში ვაჟი დაიბადა. არჩილს ბავშვობიდანვე ხატვა იტაცებს. ავადსახსენებელი 1927 წელი მისთვის წარმატებულია. 12 წლის მოზარდი სწავლას ქუთაისის სამხატვრო სტუდიაში იწყებს. აქ მას დიდი რუსი მხატვრის რეპინის ყოფილ მოსწავლესთან ვანო ჭეიშვილთან შეხვედრა ერის. წლების შემდეგ სპეციალისტები იტყვიან, რომ ამ შეხვედრამ არჩილ ჩოგოვაძის შემოქმედებაზე განსაკუთრებული გავლენა იქონია. მიუხედავად იმისა, რომ იმ დროისათვის, როდესაც ბატონი არჩილი შემოქმედებით ასპარეზზე გამოვიდა, მსოფლიო მხატვრულმა კულტურამ გაიარა საკმაოდ რთული საინტერესო გზა, მაგრამ მხატვარი ძალიან თანსახად შეჩერდა კლასიკურ რეალიზმზე და მისი ერთგული რჩება დღემდე აი ამდენი წლების მანძილზე. ალბათ ეს არ იყო შემთხვევითი და იყო მომზადებული თემი მისი წინა განვითარებით, დაწყებული იმ სამხატვრო სტუდიიდან, როდესაც ის ჯერ კიდევ ბავშვი 1930-იანი წლების მეორე ნახევარში მიიყვანეს, სადაც ხელმძღვანელი იყო შესანიშნავი პედაგოგი ილია რეპინის ყოფილი მოწაფე და არაჩვეულებრივი პიროვნება ბატონი ვანო ჭეიშვილი. ამ სტუდიის პედაგოგი იყო პეტერბურგის აკადემიის დამთავრებული ივან დიმიტრიძე ჭეიშვილი, რომელსაც საოცრად დიდი განათლება და ცოდნა ჰქონდა. ესე იგი ამ როგორც რუსული და ფრანგული და ემისი და ბერძნული ხელოვნებისაც კი. სტუდიაში სწავლის დროს ჩდება ოცნება, მხატვრობისთვის საკუთარი მომავლის დაკავშირება. მაგრამ მალევე არჩილს ამ ოცნების თაროზე შემოდება უწევს. Говорит Москва. С рассветом 22 июня 1941 года 1941 წელს ყოველს ერთი ოცნება ერთიანებს. ომის დასრულების ოცნება. Атаковали наши пограничные части. წელი 18 წლის არჩილი სამშობლოს დასაცავად ჯარში მიდის, მაგრამ საბედნიეროდ ხდება ისე, რომ საბრძოლო მოქმედებებში არ მონაწილეობს. თავად თვლის, რომ ის სტალინის ბრძანებამ გადაარჩინა. შემდეგ იყო სტალინის ბრძანება, ასეთ სათავე მალადინი ბუჩონი ვტირ ახალგაზრდებ, რომლებიც არ არიან გაწვნილი, ისინი გადაიყვანეს ზურგში.
დაგვსვენ ბატონო იქიდან მატარებელზე და წამოგვიყვანენ აგერ თურქეთის საზღვარზე. ომის თემა დიდი ხნის შემდეგ მის პორტრეტებში იღვიძებს, სამამულო ომის ვეტერანების პორტრეტებში. თუმცა ეს უფრო ვალის მოხდას გავს, ვიდრე შემოქმედებით მუსასთან ჭიდილს. სულ სხვა ახლობელი საყვარელი ადამიანების პორტრეტები. აქ მხატვრის თავისი გმირების მიმართ თფილი, განსაკუთრებული დამოკიდებულება თვალშისაცემია. ეს პორტრეტები ამჟღავნებენ მხატვარს, როგორც ძალიან მახვილ დამკვირვებელს, შესანიშნავ ფიზიონომისტს. მართალია, მათში არ არის ესეთი ღრმა ფსიქოლოგიური ძიებები, მაგრამ ისინი ყოველთვის მიმზიდველია თავისი ხასიათის მთლიანობით და მათში სახასიათო მთავარი ნიშნების გამოვლენით. მე მინდა მოვიგონო ერთი პორტრეტის ისტორია, რომელიც უშუალოდ ჩემს თვალს წინ იქნებოდა. დიანა უკლება. ესე მაჟორული ტონალობა, ფერთა შეღამების, რაღაც განსაკუთრებულ ემოციას აძლევს თვითონ ნამუშევარს იმ თავის პლასტიკურ დამუშავებასთან ერთად. ეს არის დამახასიათებელი თვითონ არჩილ ჩოგოვაძის ყველა ნამუშევრისათვის და რა თქმა უნდა, გამონაკლისი არც ეს პორტრეტი გახლავთ. მართალია, ეს არის ჩქარის სეანსით, ეგრეთ წოდებული ჩქარის სეანსით შესრულებული ნამუშევარი პასტელის ტექნიკით და აი ამაში, აი ამ ნამუშევარში და კიდევ ბევრ სხვა ნამუშევრებში ეს ერთ-ერთი სახასიათო პორტრეტი გახლავთ მისი შემოქმედებიდან. ძალიან კარგად გამოჩნდა მისი როგორც გრაფიკოსის ხელწერა, ბუნება, დამოკიდებულება და ძალიან კარგად აი ეს ტექნიკა, ეს ცოცხალი ოსტატის ტექნიკა აი ამ ნამუშევარში ძალიან კარგად იგრძნობა. ეს პასტელის ტექნიკაში. ეს არის ძალიან ცოცხალი, აი ერთი ამოსუნთქვით შესრულებული ნამუშევარი. გეიმი ჩატარდა ქუთაისში გამარჯვების წლის პირველი მაისი. სამამულო ომი დასრულდა, მაგრამ გაჭირება და გაუსადრისი ცხოვრება გრძელდება. მიუხედავად ამისა, არჩილი ოცნების თაროდან ჩამოღებას ბედავს და მისი განხორციელებისთვის ზრუნვას იწყებს. ერთი წლის მანძილზე ნებისმიერ სამუშაოს თანხმდება, ფულს აგროვებს და თვალი თბილისისკენ უჭირავს. ფერი დღოშებით, გაზაფხულის ცოცხალი ყვავილების თაიგულებით მოეფინა ქუჩებს საბჭოთა ახალგაზრდობა. ერთი წელი ესე იგი მუშაობდი ამ ვეხმარებოდი ამ დავით ბაჩიბერაძეს. პატარა მაღაზია იყო იქ და ვაჭრობაში ვეხმარებოდი, გავრეთ გამევიტანეთ რაღაცეები ქონდა იმას ყველაფერი ისე და ვეხმარებოდი და ჩავიცვი კაისაროჩკა ვიყიდე ჩემთვის გოსუმი ესენი ისე და მოემზადე და ამის შემდეგ წავედი აკადემიაში წავედი ამის შემდეგ. მაშინ, როდესაც ქუთაისის მშრომელები მეხუთე ხუთწლედის დავალებების შესრულებას იწყებენ, არჩილი შედარებით ნორმალური ტანსაცმლის ყიდვას ახერხებს, დედაქალაქში მიდის და თბილისის სამხატვრო აკადემიის მოსამზადებელი განყოფილების მსმენელი ხდება. ზაფხულში მასთან ძმა ჩადის, რომელიც ასევე მხატვრობაზე ოცნებობს. ორივე რთული გამოცდების შემდეგ აკადემიის პირველ კურსზე ირიცხება. თბილისელი თანაკურსელები დიდხანს ხუმრობენ იღბლიანი ქუთაისელი ძმების თემაზე. ასე იწყება მხატვარ ჩოგოვაძეების დინასტიის ისტორია. ელმუჯი ამაშუკელი შესანიშნავი ოხანდაგელი. ისინი მაღალ კურსებზე იყო და ჩვენ პირველ კურსზე ვიყავით. ხო და იმერა არც ეს მერე ჭორი გაც. ხო და ვა. ძმაო, ძმისა ნახავა ჩამევიდო თბილისში. ალა ორი პომიდორი და კეთილზე იყო თუ რაღაცა ჩამიეთ ჩამოვდა და ზმასო. ხოდა იმანო ურჩიაო რა მოდი შენ სხვა ჩააბარო აკადემიაში მაგე მოვთო და ჩააბარო ამას ჯო არ მოვთავ გასულ ერთადო ამას ავსებებდნენ იყო ერთი ამბაი რა აკადემიაში მე მიხარო და როცა ახსენებდნენ მას მის გვერდით მოიხსენიებდნენ მამაჩემს ზმები ჩოგოვაძეები და ასეთი
ზეცახელები თუ როგორ თქვა, არ ვიცი, ერთად ცნობილია ხელოვნების ისტორიაში. ჩვენ შემთხვევაში ესეთა ძმები ჩოგოვაძეები. Და ამას რაღაცა თავისი სემანტიკური დატვირთვაც ჰქონდა ჩემთვის. 6 ათეული წლის შემდეგ არჩილ ჩოგოვაძე ამბობს, რომ განსაკუთრებულ სიახლოვეს ბარბიზონელებთან და პერედვიჟნიკებთან გრძნობს. ძირითადად ეს ალბათ პერედვიჟნიკების ფრანგული ბარბიზონელები. აი ეს ორი ის იყო შერწმული ესე იგი ჩემში. სავრასოვი, შიშკინი, რეპინი, აივაზოვი. პერედვიჟნიკები რუსეთში მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში შექმნილი რეალისტური მიმართულების მხატვართა გაერთიანება. კრამსკოი, რეპინი, სოვრასოვი, შიშკინი, ლევიტანი ცდილობდნენ მხატვრობა ხალხთან ახლოს მიეტანათ და უფრო გასაგები გაეხადათ. პერედვიჟნიკები ამას პირდაპირი მნიშვნელობითაც ახერხებდნენ. ამ მხატვრებმა გამოფენა მოძრავი გახადეს. არჩილ ჩოგოვაძის პეიზაჟებში ფრანგი და რუსი რეალისტების გავლენას სპეციალისტებიც პოულობენ. მისი ნამუშევრები ძირითადად არის ფერწერის დარგში. და აი ამ პეიზაჟურ ჟანრში აი ეს გრაფიკული საწყისები რაღაც კარგად არის გათამაშებული და მე მახსენდება მაგალითად აი ამ რაღაცა აი ემოციურ მონასმებში რაღაც ესე ბრალფეროვნა და ალიცრიცებულ პალიტრაში ის ზის სხივების ნაცვლეობა იქნება თუ საერთოდ რაღაც ის ოპტიკური ამოცანების გადაწყვეტა, დღის განათების ჩვენება და აი ემოციების ჩადება, რასაც ბუნება იწვევს ადამიანში. რაღაც მე მახსენდება ეს ბარბიზონული სკოლის წარმომადგენელთა პრინციპები. ბარბიზონელები ფრანგი პეიზაჟისტების კოლონია, რომელიც მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში სოფელ ბარბიზონში თეოდორ რუსომ დააარსა. ისინი იმპრესიონიზმის წინამორბედებად ითვლებიან. ბარბიზონული სკოლის დამახასიათებელი ნიშანია ბუნების რეალისტური ასახვა, რომელმაც იდეალისტური პეიზაჟები შეცვალა. არჩილ ჩოგოვაძე ძირითადად ფერწერაში მუშაობს, თუმცა გრაფიკის ფაკულტეტს ამთავრებს. მისი ტილოები საქართველოს სხვადასხვა მუზეუმს ამშვენებს. ინახება ფონდებში და კერძო კოლექციებში, რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. მის მხატვრულ არსენალში არის როგორც ფერწერული ტილოები, ასევე გრაფიკის სხვადასხვა ტექნიკებში შესრულებული ნახატები, ასევე წიგნის გაფორმება და ილუსტრირება, ასევე სარეკლამო პლაკატები და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც წამყვანი მის ხელოვნებაში რჩება ფერწერა და ფერწერაში პეიზაჟი. მე ვფიქრობ, რომ სწორედ პეიზაჟში ყველაზე სრულად მჟღავნდება ბატონ არჩილის შემოქმედებითი მანერის ან მეთოდის თავისებურებები. გაზაფხულის იმონეთში. ეს არის ზეთის აღებავებში შესრულებული, ეს არ გახლავთ პასტელში, მაგრამ იმდენად მსუბუქად არის თვითონ ზედაპირი დამუშავებული, ძალიან წააგავს ის პასტელის სიმსუბუქეს. სუფთა პუანტელური ტექნიკა ეს არ არის, მაგრამ მასში კარგად მჟღავნდება თვითონ გრაფიკოსის ხედვა. ის ხო პროფესიონალი გრაფიკოსი გახლავთ და რა თქმა უნდა მუშაობს ფერწერის დარგშიც. მაგრამ აი ეს საწყისი მაინც ეს ხაზზე ყურადღების გამახვილება და განსაკუთრებული ემოციის და დინამიკის შეძენა ხაზისათვის და რაც ჟღერადობის მინიჭება, ეს არის საერთოდ დამახასიათებელი. მის მიერ ზედაპირზე სასურად ეს სიტყვის ფაქტორული დამუშავებისას. არჩილი ხო ასეთი კეთილშობილი კაცი არის, ხო არის ასეთი რაღაც ხრმა ადამიანის მოყვარული, ქვეყნის მოყვარული, ოჯახის და შვილების დიდი მოყვარული. აი ეს ჩანს, ეს შტრიხები ჩანს ორი მის დამუშავებაში. ის ბუნებრივი ლირიზმი, რომელიც მას როგორც ადამიანს, როგორც პიროვნებას ახასიათებს, მის საუკეთესო პეიზაჟებში შერწყმულია ესეთ ეპიკურ განზოგადებასთან და ეს არის ალბათ მისი საუკეთესო პეიზაჟური ნაწარმოებების სახასიათო თავისებურებები. გაზაფხული ბერტოლ ბრანჩოს მამულში. სიმონეთის პეიზაჟები, ქუთაისის
ულამაზესი ადგილები, ძველი და ახალი უბნები. მისთვის ბუნება არის არა მარტო მახვილი დაკვირვების საგანი, არამედ ლამაზი სანახაობაც, სადაც ის ცდილობს დაინახოს და ჩვენს შემოგთავაზოს მისი ფერებისა და ელფერების ამოუწურავი სილამაზე. განსაკუთრებით პეიზაჟში ბატონ არჩილს იზიდავს აი გარდამტეხი მომენტები ბუნებაში, მაგალითად გაზაფხულის შემოდგომა, როდესაც აი ის აძლევს საბავს მხატვარს გაშალო სტილოს ზედაპირზე, აი ესეთი ლამაზი კაშკაშა ფერების ნამდვილად საზეიმო ნადიმი. არჩილ ჩოგოვაძე თავს რეალისტური სკოლის წარმომადგენლად თვლის, ამიტომ მისი შემოქმედება საბჭოთა მთავრობის იდეოლოგიასთან წინააღმდეგობაში არ მოდიოდა. თუმცა კარგად ახსოვს, რა რეაქცია ჰქონდა პარტიას გუდიაშვილის შიშველ ქალებზე. საბჭოთა ხელოვნება მიმზიდველი და ვნებიანი ქალის არსებობას უარყოფდა. ვითომდა რეალიზმის მოტრფიალე კომუნისტები სინამდვილეში მხატვრებისგან პარტიის ხედვის მიხედვით რეალობის შექმნას მოითხოვდნენ და არა ასახვას. ლადო გუდიაშვილის გამოფენა რო იხსნებოდა, პარტია მოკლედ ვინც იყო ქალაქის თითქოს თავს იკეებდა, ესე იგი რომ შეიძლება ბევრი შიშველი ქალები და რაღაცებია შეიძლება ხო ისე ძლავრობოდა მაშინ ეს რეალისტური ხელოვნება. იმ ეპოქაში რეალისტი და კომუნისტი თითქმის სინონიმებად იქცა. თუმცა გასაგებია, რომ სულაც არ არის აუცილებელი რეალისტი მხატვარი კომუნისტური პარტიის წევრი იყოს. ისევე როგორც კომუნისტური პარტიის წევრი შემოქმედი არ ნიშნავს აპრიორი რეალისტობას. მოდერნიზმის ლეგენდა პაბლო პიკასო 1944 წელს საფრანგეთის კომუნისტურ პარტიაში შედის. რეალისტი არჩილ ჩოგოვაძე პარტიის წევრი არასდროს ყოფილა. დასავლელი შემოქმედისთვის მაშინ კომუნისტობა ერთგვარ პიარსაც ნიშნავდა. საბჭოთა კავშირში პარტიაში შესვლაზე უარის თქმა საშიშ ტენდენციად ითვლებოდა. მიუხედავად ამისა, არჩილ ჩოგოვაძე სწორედ ასე იქცევა. მეგობრების არგუმენტაცია არჭრის. ყველას უკვირთა. აქ დირექტორო და იმას რო დამნიშნენ, მე კაცო, ვინ გაგაჩერებს მანქანაში შენ პარტიის წევრი არა არ და არ გამაჩერებს, არ მინდა მოუტყარი კაცო. ხელოვნებამცოდნეები თვლიან, რომ პეიზაჟის ჟანრით გატაცება სწორედ რეალური პროპაგანდისტული ჩარჩოებიდან თავის დაღწევის მცდელობაა. მხატვარი ირჩევს სივრცეს, რომელშიც ვერავინ შეზღუდავს. კომუნისტური იდეოლოგიის მიერ გაფეტიშებული მშრომელი ფსევდოგმირის ნაცვლად ძველი ქალაქის უბნები ან საქართველოს სხვადასხვა კუთხის ხედების კულტი. ამ ტილოებში გმირები არსაც ჩანან. თუმცა მხატვარი თითქოს გვეუბნება, რომ ნამდვილი გმირების ადგილი აქ ყველგან საკმარისზე მეტია. ოღონდ ისეთივე ნამდვილი, როგორი გულწრფელიც ამ პეიზაჟებიდან გადმოსული სიყვარულის შექმნება. თავშესაფარი იყო ჟანრი ერთგვარი, თუმცა იმ შეფარულობაში შენ შეგეძლო გამოგეხატვა ძალიან, ასე ვთქვათ, უპრეტენზიოდ შენი დამოკიდებულება. ის უკვე პოზიცია არის შენი, როცა ირჩევ ჟანრს და გამოხატავ შენ იმას ასე ამ სილაღეს, ამ დაუშვათ პოეტურ განწყობას, აი ეს უკვე არის პოზიცია შენი. პარტიაში არ შესვლაზე კატეგორიული გადაწყვეტილების მიღებამდე გაცილებით ადრე არჩილ ჩოგოვაძე თბილისიდან ქუთაისში დაბრუნების გადაწყვეტილებას იღებს. როდესაც ყოველდღიური შეხება გაქვს ისეთ გამოჩენილ მხატვრებთან, როგორებიც არიან გრიგოლია, ქობულაძე, ჯაფარიძე, გაბაშვილი, ძნელია მათ გვერდით მომავალზე უარის თქმა და ქუთაისში დაბრუნება, სადაც იმ დროისთვის გარდა სამხატვრო სკოლისა ხელოვნების ამ სფეროს სხვა არც ერთი კერა არ არსებობს. პასუხის მგებლობა მშობლების წინაშე ასეთი ნაბიჯის ყველაზე ძლიერი მოტივაციაა. გრაფიკოსისთვის აუცილებელია გამომცემლობები უნდა არსებობდეს და გამომცემლობებთან თანამშრომლობა. ასეთი გამომცემლობები და ასეთი რამ ქუთაისში იმ დროს არ იყო. იყო ერთი გაზეთი, სტალინელი გამოდიოდა და ეგ იყო და ეგ. ასეთ შიშველ ნიადაგზე ჩამოვიდა ქუთაისის სიყვარულით, თავისი ქალაქის სიყვარულით. 1959 წელს ქუთაისში სამხატვრო ფონდს აარსებენ. ფონდის დირექტორად არჩილ ჩოგოვაძე ინიშნება. ახლა ის მხატვრობაზე მეტად მხატვრებზე ზრუნავს. ზრუნავს მათ დასაქმებაზე, მათთვის შეკვეთების მოზიდვაზეც კი. კომუნისტები ასე ყველა სფეროს გაკონტროლებას მარტივად ახერხებენ. ამ სამხატვრო ფონდის საქმიანობა და ესე იგი ის იყო, რომ ესე იგი მას უნდა მხატვრების შემოქმედებით საქმიანობისთვის უნდა შეეწყო ხელი. და მოუწვიეს შუა აზიიდან და იმგენიდან უპანამოჩენები რუსეთიდან
ესლერი და ვიღაცა უკრაინიდან და ჩამოხონდათ სამუშაოები და ვაძლევდით დასაქმებული ხოდა ფოტოები დააკეთებთ. მეოცე საუკუნის 70-იანი წლები ქუთაისის ინდუსტრიული დიდების წლებია. საქართველოს მეორე ქალაქი საბჭოთა ხელმძღვანელობის მიერ დაკისრებული მრეწველობის ავანგარდის ფუნქციას ღირსეულად ასრულებს. კომუნისტურ პროპაგანდაში მშრომელ ადამიანს ისევ პირველი ადგილი უჭირავს. პირველი გვერდი უკავია მას პრესის ფურცლებსაც. მშრომელი ადამიანის სულიერ საზრდოზეც პარტია ზრუნავს. გალერეის იდეა მთლიანად ეკუთვნის ბატონ სოლიკო ხაბიშვილს. მომავალი გალერეისთვის ნამუშევრების შერჩევა და შეგროვება არჩილ ჩოგოვაძეს ევალება. უახლო ამაში ბევრი რაღაცები მაქვს მე. დღემდე ინახავს ჩანაწერებს შეძენილი შედევრების ფასებით. ეს ციფრები დღეს დაუჯერებლად ჟღერს. დავით კაკაბაძეს მის პორტრეტი 4000 მონეთი გადაუხადეთ და რიონგესი პატარა მაგისკით ქაღალდი თუში 200 მონეთი. ესენი ახლა დაუფასებელია. ეს მაგალითად დავით კაკაბაძეს და ვქვათ აგერომარის ისაკაცო გაბაშვილი შვაზიაში ახლა მილიონები ღირს კაცო სახაცა მოვისმინე მეამაცილა ტელევიზორში კაცო ფინანსები ერთია და მას ხონდა ორგანიზაცია ამ ყველაფერს მოუყარო თავი მოიტანო შეინახო არც штаტი ქონდა და არც არაფერი და ეს მარტო ერთმა კაცმა გააკეთა ყველაფერი მის კისერზე გადავიდა და ეს არის ტიტანური შრომა არჩილის პერიოდის არის სამივე პიროსი ეს არის გამოსპინძლება დუქანთან შეძენილი არის გალერეის გახსნამდე. ინდუსტრიის მშენებელ ქალაქში გამოჩენილი მხატვრების სტილოების შეძენას წარმოების ხელმძღვანელებს ავალებენ. დირექტორებს მეცენატის როლი დიდათ არხიბლავთ, მაგრამ ქალაქკომის მდივნის მოთხოვნას წინააღმდეგობას ვერ უწევენ. თენიშულსაც შეაძენენ ნამდვილად ნამუშევარი, მაგრამ ფული ვერ გადაიხადა. ხო და იძულებული შევქენი ორჯერ მივედი, არ გადაიხადა, მოკლედ ამავე და ერთხელ მერე იძულებული შევქენი მეთქვა ადანასოლი ყაცებ მდგომარეობა და ერიხთის მოთხარი აბრეშუმის საზარმო გაერთიანება რაღაცა უჭირსო ვინმე ხოლმე რაო ადრე ინტუში თორეკა თორეკა ინტუში და უთრა ჩაიში გასულა იღებთ ხელშიო და სამშობლოს სადღეძელოს როსვამთო და ერთმა ეს არისო სამშობლოს სადღეძელო უთხრა და არ გასულა მოკლედ ორი საათს მე ჩარიცხული იყო ფული. 4 წელიწადში 500-ზე მეტი ნამუშევრის შეძენა მოხერხდა. ფიროსმანი, გაბაშვილი, კაკაბაძე, ახვლედიანი, გუდიაშვილი, იაკობ ნიკოლაძე, ნიკოლოს კანდელაკი. ქალაქის ცენტრში კლასიკური გიმნაზიის წინ მდებარე ყოფილი გრანდ ოტელის შენობა გალერეას გადაეცა. 1974 წელს სახალხო საბჭოს აღმასკომის 14 ოქტომბრის ნომერ 721 გადაწყვეტილებით სამხატვრო გალერეის მოწყობასთან დაკავშირებით კაფე განთიადის შენობა მდებარე რუსთაველის პროსპექტ 5-ში ფართით 300 კვადრატული მეტრი ბალანსიდან ბალანსზე გადაეცეს კულტურის განყოფილებას. ეს არის მოგახსენებათ ის შენობა სადაც დღეს არის სამხატვრო გალერეა, ესა ყოფილი გოგელის სახლი, უფრო მოგვიანებით კი სასტუმრო ფრანსიასა და სასტუმრო გრანდ ოტელის შენობა. დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეა 1976 წლის 27 აპრილს იხსნება. სახვითი ხელოვნების ტრადიციები, რომელსაც ასე დიდი ამაგი დასდო იაკობ ნიკოლაძემ, ქუთაისში დღესაც წარმატებით გრძელდება. ამაში ადვილად დარწმუნდება ყველა, ვინც კი ქალაქის სამხატვრო გალერეას ეწვევა და აქ გამოფენილ თანამედროვე ქუთაისელ მხატვართა მრავალფეროვან ტილოებს გაეცნობა. დაწყებული ფიროსმანიდან, გუდიაშვილიდან, ჯაფარიძიდან, მე ძალიან ბევრი არის, თუ ყველა ძალიან ესენი, რომ იწვიან ქართული მხატვრობის ოქროს ფონდია. გამოგრელი ნამდვილად ყველა მაღალი რანგის სტუმარი ქუთაისში ჩამოსვლისას თავის მოვალეობად ახალი გალერეის დათვალიერებას თვლის. ბატონი ედვარდი მოვიდა თავისი ამალი ყველაფერი ამოვიდა რომ მე ვიდე რა ქან შეხედა ეს ეს ლადო სურათი გას ყველა შეხედა ეს მაგის ადგასულაო აი ამაზე თქვა სწორად უცად ფაში თანამშრომლები და მეგობრები არჩილ ჩოგოვაძის დახვეწილ იუმორზე ხშირად საუბრობენ.
რომელიც მასთან ურთიერთობას საოცრად საინტერესოს ხდის. დავიდები და ლაპარაკობ და მეხუბრებიო, რომ აი ძველი ბებერი მეზურნეები რა. ეს ლაპარაკი არის ხოლმე თბილი, მიგონებს რაღაცებს არჩისაკ ძალიან შეფარული და ისეთი ლამაზი უმორი. სამსახური რომ დავიწყეთ, თითქმის ყველა გოგონა იყო, გაუთხოვრები და ეს ძალიან აწუხებდა მას და ყოველთვის ცდილობდა რომ რაიმე გამოეძებნა ისეთ რაღაც რომ აი ნაბიჯი გადაედგა რომელიმეს და ერთი დღე არის ერთ-ერთი თანამშრომელი არ მოვიდა სამსახურში და გავიგეთ რომ გაიპარა. ეხლა მოვიდა ბატონი არჩილი და ჩვენ შევეგებეთ ეხლა ტელეფონში და სალამი მითხრა ის და ბატონო არჩილი მოვიდებით ეუბნებით. რაიყო? ლალი გაიპარა თქო. როგორ გაცო გაიპარა დარბაზი მიატოვა და გაიპარა გათხოვდა თქო. მე მას ეგეთქვა. ჩემთვის მაგაზე დიდი სიხარული რა იქნებოდა. მეუღლის პორტრეტი მხოლოდ ერთხელ დახატა. სამაგიეროდ პროფესიით მუსიკოსი ლიან უცუბიძე ყოველთვის გვერდი დგავს. ქალბატონი ლია აღიარებს, რომ ისეთ ადამიანთან ერთად ცხოვრება, როგორიც არჩილ ჩოგოვაძე, რთულია, მაგრამ ძალიან საინტერესო. მეუღლე ქუთაისში გამცენია. ქუთაისში მაგენი კამპანიებს აწყობდა ხო ის მუსიკოსები, რაფერი ამბებია და ერთხელ მოხვდი მაგენის კამპანიაზე და მე ისე მოხვდა, რომ გამოაცილე და ხიძზე ახალ ხიძზე გადავდიოდი, თუ რომელზე გადავდიოდი, ცენტრი ხიდი იყო, გონი. ხო და ამ ხიძზე რომ გადავდიოდი, ერთად შეგხედა თამარა ვარდანაშვილმა და ხარდამიყარა ჯორი ქალაქში. აუ ესე იგი ნუცუბიძეოდა, არჩილ ჩოგოვაძეო ერთად მიდიოდნენო, ესე ხიძზე გადადიოდნენო, ესე იგი ამავე, ესე იგი რაღაცაშია საქმეო. როცა ხატავდა, უმთავრესად სახელოსნოში ხატავდა და თავისთვის მარტო. როცა მივიდოდი, ხშირად იმიჩემ შენიშნებს ითვალისწინებდა. იცი რამების დაჯინება და თავისი გააკყოლთვის, მეც ყოველთვის უთმობ. ცხოვრების რუტინული ყოველდღიურობის დამსხვრევა მონმარტზე გაქცევით ვერ ხერხდება. რა თქმა უნდა, არა იმიტომ, რომ ასეთი სურვილი არ უშდება. ყველაზე ბედნიერი პერიოდები, შვებულების დროს, ეტიუდნიკით ქალაქ გარეთ გასვლა ან თუნდაც ქუთაისის უბნებში ხედიალია. ეტიუდნიკით წაღებული მქონდა საღებავების ფერების ყველაფერი და მუშაობდი. ეს კიდე იმერეთი არის, აქეთ ბარონჯის მიდამოები არის, გაზაფხული. მოსინდა შავ ქაღალზია გაკეთებული. ხო აი კიდე ჩემი სოფელი აგერ ბანოჯა, გაზაფხული ბანოჯაში. ზია წინაპლანზე ეს აღვეებული კამლის ხეებია, დაახლოებით ეს პერიოდია და უკან კიდე ჩვენი სოფელი მოჩანს პატარა სახლებით და ისე ამბებით. ვიდრის ყვავილები შევკრიბე და ის ნადურმურტიო აკეთე. და ძირითადად ქუთაისსა და იმერეთს მაგახა მე არ გავსურვა საერთოდ. ძალიან მომწონს მეყვარს აი წმინდა გიორგის მხარე. ძალიან მხატვრული და კაი ადგილია და ნუ რა შემეძლო გავაკეთე. ეს კიდე ვარლამიშვილის ქუჩა არის. ფოტოსა გავშიცან რომ შედიხარ ხარების ეკლესია როა ის ჩოგოვაძე საქართველოს დამსახურებული მხატვრის წოდებას ანიჭებენ. ის ქუთაისის საპატიო მოქალაქე ხდება. 60 წლის მხატვარი კიდევ ერთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებს. ის გალერეის დირექტორის თანამდებობას ტოვებს და მოლბერტს უბრუნდება. სამოცი წლის იყო, როცა წავიდა გალერეის ხელმძღვანელობიდან. ეს არის ზუსტად ის ასაკი, როცა სიბრძნის ასაკი, მე ასე ვიტყოდი. როცა შეიძლება ძალიან მრავალმხრივად გაიშალოს შენი შემოქმედებითი და ადმინისტრაციული საქმიანობა.
მან გადაწყვიტა რომ აი ბოლო აი წერტილი დაესვა ამ საქმიანობისთვის და არჩევანი გააკეთა შემოქმედებას. აი ამ მხრივ მე მას ასე ვთქვათ მის გადაწყვეტილებას ძალიან დიდ გმირობად ვრაცხ. არჩილ ჩოგოვაძე ძველებური შემართებით ყველა გამოფენაში ღებულობს მონაწილეობას. ჟანრს არ ღალატობს, უფრო მეტიც, მისი პეიზაჟების მზიანი ფერები ადრინდელზე დიდი ოპტიმიზმით გვესაუბრებიან. ეხლა რა შეხვდავ? ეხლა ჩარჩომა, კარგი და ვფიქრობ, რა დავხატო იმაში?